Ძიო, იგი გახლავთ ონკოლოგიური მიმართულების, კლინიკური ონკოლოგიის მიმართულების ხელმძღვანელი, ექიმი ონკოლოგი ქალბატონი ნათია ჯოხაძე. დილამშვიდობისა ნათია, მობრძანდით. Დაბრძანდით და მაყურებელს შევახსენოთ, რომ ჩვენ შემთხვევით არ გვაქვს ვარდისფერი სამკერდე ნიშნები. Მე აუცილებლად მოვიწონებ თავს იმით, რომ ეს არის ევროპადონას გოგონების ნახელავი და ყოველთვის ხასუსამ ხოლმე რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის ურთიერთგაზიარება. Არა მარტო ინფორმაციის, არამედ განცდების საკუთარი თავგადასავლის და დამოკიდებულების, რომელიც ამ საკითხის მიმართ გვაქვს. Ნათია, ვარდისფერი ოქტომბერი დღეს ერთგვარად უნდა შევაჯამოთ და ჩვენ თქვით, რომ ვარდისფერი ოქტომბერი მართალია სიტყვათა შეთანხმება, მაგრამ ნიშნავს იმას, რომ განსაკუთრებული ზრუნვით საუბრობთ ქალებზე, ძუძუსკიბოზე, საუბრობთ ამ პრობლემის თავიდან აცილების შესაძლებლობაზე, პრაქტიკულად ჯანმრთელი ქალების კონტროლზე, რომელსაც სკრინინგი ჰქვია და ასე შემდეგ. დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენ უკვე დიდი ხანია საუბრობთ რასაკვირველია ლოკალურ პრობლემებზე, რაღაცა ერთ ადგილს რომ უკავშირდება ჩვენ სხეულში, მაგრამ ჩვენ საუბრობთ სიმსივნურ დაავადებაზე. რატომ არის მნიშვნელოვანი მედიცინაში სწორედ აი ასეთი მიდგომის გააზრება და რას ცვლის ჩვენ წარმოდგენაში, როდესაც ვამბობთ სიმსივნური დაავადება? Მოგესალმებით, მივესალმები დილის მაყურებელს. Რასაკვირველია, სიმსივნე ეს არ არის მხოლოდ ლოკალური პრობლემა, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა მთლიანად ორგანიზმის და ნებისმიერი სიმსივნე, მათ შორის ძუძუსკიბოც, აუცილებლად უნდა განვიხილოთ მთლიანი ორგანიზმის კონტექსტში. ძუძუსკიბო შემთხვევათა უმრავლესობაში ვითარდება ხოლმე როგორც წესი დამოუკიდებლად, თუმცა არა მარტო. Ის შეიძლება ასევე სინქრონულად განვითარდეს სხვა სიმსივნესთან ერთად. Და მათი გამშვები მექანიზმი იყოს ერთი და იგივე. Მაგალითად, ყველაზე ხშირად სხვა სიმსივნე, ყველა სხვა სიმსივნესთან შედარებით, ძუძუსკიბო ყველაზე ხშირად ტანდემში ვითარდება ხოლმე საკვარცხის სიმსივნესთან და მათ ერთი საფუძველი უდევთ ხოლმე, ესეთი არსებობს ესეთი მემკვიდრული BRCA1-2 მუტაცია, რომელიც თუ ადამიანს აქვს და მემკვიდრებული, შესაბამისად მას აქვს მაღალი რისკი განვითარდეს როგორც ძუძუსკიბო, ასევე განვითარდეს საკვარცხის კიბო. Შესაბამისად, აი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ორი დაავადება სინქრონულია, ერთდროულად ვითარდება, ერთ დაავადებას თავისი სიმპტომატიკა აქვს, მეორე დაავადებას თავისი სიმპტომატიკა აქვს და ამ შემთხვევაში ერთდროულად ვებრძვით ორ დაავადებას. Ჩაგერთვებით, ნათია, როდესაც თქვენ ბრძანეთ, რომ კონკრეტული ცვლილება გენურ აპარატში უკავშირდება, უბრალოდ ქმნის საფუძველს ამ დაავადების, შეგვიძლია ვისაუბროთ ამ მიმართ თულებით ეგრეთ წოდებულ მემკვიდრულ ძუძუსკიბოზე? Არის თუ არა ეს ის შემთხვევა, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ მემკვიდრულ დაავადებაზე? Კი, რასაკვირველია, ანუ ძუძუსკიბოს დაახლოებით 20% არის მემკვიდრული. Აქედან ნახევარი მოდის აი სწორედ აი ამ BRCA1-ურ მუტაციებზე. Შემდეგი მეორე ნახევარი ასევე არსებობს სხვა უფრო დაბალი პენეტრანტობის გენები, რომლებიც ასევე არიან პასუხისმგებელი დამემკვიდრებაზე. Ზუსტად იგივე BRCA1-2 მუტაცია არის პასუხისმგებელი მემკვიდრული საკვარცხის კიბოზე. Უბრალოდ აქ შედარებით უფრო იშვიათ შემთხვევაში საკვარცხის კიბოების დაახლოებით 10% არის ხოლმე მემკვიდრული. Მაგრამ ორივე შემთხვევაში გამშვები მექანიზმი ამ დაავადებების არის გარკვეული კონკრეტული გენეტიკური მუტაცია. სხვადასხვა შემთხვევათა უმრავლესობაში, როდესაც ჩვენ სიმსივნო დაავადებებს მკურნალობთ, ჩვენ მკურნალობთ უკვე დამდგარ შედეგს, მაგრამ როდესაც ვიცით, რომ დაავადება მემკვიდრულია, ჩვენ უკვე შეგვიძლია მას ვმკურნალოთ არა დამდგარ მიზეზს, არამედ გამომწვევს რეალურად გამშვებ მექანიზმს. Ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია. ასეთ შემთხვევაში რისკის ჯგუფების იდენტიფიცირება არის უმნიშვნელოვანესი და მიზანმიმართულად სწორედ ამ შესაძლო ცვლილებებზე მუშაობა. ხშირად გვეკითხებიან ხოლმე, საჭიროა თუ არა ყველა ქალბატონის ტესტირება მემკვიდრულ მუტაციაზე. Რასაკვირველია, არა. Არსებობს გარკვეული ჯგუფები, ან შერჩევის კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვაწარმოებთ აი ქალბატონების შერჩევას, რომელთაც ყველაზე მეტად სჭირდებათ გენეტიკური ტესტირება. ეს როგორც ყოველთვის არის ახალგაზრდა ასაკის ქალბატონები, 40 წლამდე ასაკის ქალბატონებს ყოველ მიზეზ გარეშე ჭირდებათ გენეტიკური ტესტირება, ან ის ქალბატონები, რომელთაც პირველად დაუდგინდათ ეს დიაგნოზი, ასევე აუცილებლად ჭირდებათ გარკვეული სამაგათ უარყოფითი ძუძუსკიბოს ტიპის მქონე სიმსივნის მქონე ქალბატონებს გენეტიკური ტესტირება. Და დანარჩენი უკვე არის სპეციალური ესეთი ალგორითმი, რა ასაკში, რა მაჩვენებლების მიხედვით უნდა გავაკეთოთ, შევარჩიოთ პაციენტები, რომელთაც ჭირდებათ ეს გარკვეული გენეტიკური ტესტირება. დღეს ჩვენ გვაქვს კიდევ ერთხელ საბაბი
imistuis rom calbatoneb shevaxsenot zutsutsvis gasinchu. Radgan vardis peri oktomberi ertkvarat tavs uqris am tsodnas, chven sva shemtkhovashit saubrobt da es arnishnavs rom oktombertan ertad unda dasruldes es kampania da chveni damokidebuleba am sakitkhis mimart unda modundes, magram zutsutsvis gasinchu aris zustat is autsilebeli. Ese biserto blioba, romelic, echimamde, ahmoaceni, nepskalbatons, problema asta, hteba, inap, iroba, emisia, tisrom, soret, ubizgos, kalbatons, mi vides, echimtan. Tumsa, ideu prouk, etesia, rudesa, samas, vakete, screeningul, atmogret, zuzus, tweet, casinjua, da, șemte, gata, semas, kavak, celept, ideu sfasum, reptan, ertat. Sardzeve Girkulis Shepaseba, Asak Istas Kesis Shesabamisat. Sardzeve Girkuali Orives Kesis Adamianis Twis Gamraulevis Systemis Nazilia. Sardzeve Girkulis Problemis Agnosacinat Ulaze Martelia Twitgasinjua. Shapis Mirevis, Chatsmis, Sarkeshi Sakutari Oreolis Shepasebis Dros. Perset Gomisas Andazolim Drumareovashi. Twitgasinjua Gulis Hmops. Ieglis Posos da Lavicis Midamos Gasinjuas. Zuzus Gasinjuas Triuli Mozraobit. Sakura Dreboa Tu, Sheitsuala Zuzus Soma, Forma Ankontori, Kanis Peri, Shehebit Mkimneulia, Isinjeva Ragat Starmonakmi, Sheitsuala Zuzus Trili. Agretui Sakura Dreboa Tu, Mozardi Vajis An Mamakatsis Sardzeve Gikuali, Zomashim Ketra Dimadevs, Magalitad Raimi Nitievevis Mohmarevis An Daavadevis Ponze. Ახალშობილის სარძევე ჯირკვალი გადიდებული და გამკვირვებულია. Ასეთ შემთხვევაში არ სცადოთ შიგთავსის გამოდევნა და არ დააზიანოთ ჯირკვალი მექანიკური ზეწოლით. Სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. Სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. Აირჩი ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. Ideori colega și am aguert, da, nahla ce am studiași, da, mi-a armogit ginut, oncologebi, mamologebi, oncochirurgebi, medicinis doctori, batoni Mișa Gianjalia, medicinis doctori, batoni Irakli Papascua. Tilam și topi sa batoni pot, alian sa si amonu at coenist umroba, unda gavam hilorom. Baton Mihail Tan, Tidihnis Megobroba, Tanam Šonlobak, Avširab, Sam Gadacemas, Gadacemis istorii, Stats Rebistana, Stalin Širati Kohulma, Čuenis Tomarda, Miharierum, Trevandeli, Čueni, Šekreba, Vardis per oktober, Tanda Kavširab, Coret Aseti, Šemat Ginlobit, Aris Radgan, Mikneba, Sašolba, Davsos, Hodas, Hotepis, Kithobi. Kalbaton Manatia, Misaubra, Rogurna, Davina, Hot, Zuzuski, Bos problema, Sairto, Sura, și la secția simținului de avateba. Magram, rodisat l-am băut sardzeve girkual, s-a pus problema. Rasak etep sardzeve girkuali, ceni organismi s-a tuis, dar dazaral deba, rodisat sardzeve girkual, s-a pus problema. Rugur, s-a zis, aset kithas, kansa cu trebuit hșirat sa sa amena, halgaz da kale birum, tad akut da gigmili, orsuloba, tkat, șuilis bune brivikoeba, an act scoate scoate pis riscă biromasat iazreben. Are amarta uco de adginili oncologiuri de ava de bicirilși. Are amet egrăt odebuli kibost inarem dugo mare obe bis gazrebit. Modi tăsore trandă ime situat scoat funcția ze da im probleme de romeli cikmneba sarzeve girkulis oncologiuri de aziane bishem tuhevaș. Simsinuri de aziane bishem tuhevaș. Irakli. Tia. Mogi salme vidki de rătkhel, zalen didi madlova moțovi satvis. А, ну, გავიხსენოთ, რომ სარძევე ჯირკვალი პირველ რიგში არის საკმაოდ სათუთი ორგანო და ასაკის მიხედვით, ქალის ორგანებში ასაკის მიხედვით იცვლება როგორც ფორმა, ასე ფუნქცია, მაგრამ ყველაზე მთავარი ფუნქცია არის ეს სეკრეცია და რძის სინთეზი, რომელიც აუცილებელია ორსულობის ორსულ ქალისთვის და შობიარობის დროს და რა თქმა უნდა მე ჩვილის ბუნებრივი კვებისათვის. Რა თქმა უნდა, სარძევე ჯირკვალი, იმიტომ რომ არის საკმაოდ სათუთი ორგანო, ხდება სხვადასხვანაირი ცვლილებები და შეიძლება
სხვადასხვა დაავადებთან კონდეს კავშირი. ეს არ არის, საავადებულო არ არის, რომ იყოს კიბო, მაგრამ შეიძლება იყოს. Unde dau o dau cu de ponor dau a debeps magali te dragori caris mastopatia da anxirat xte va seti agate bi magali te da sa ki os da xutit li dan ormos da xutit li sa sa camde ma calib ma unda da mia acțion curat reba se da obel dragori caris mastopatia ki istozuri tulile bebi schade schade armona kni tu ეკნებათ რაღაც სიმპტომებს თვითონ აუცილებელია თვითგასინჯვა. პირველ რიგში ამას გავუსვათ ხაზი, რომ ყოველთვიური თვითგასინჯვა აუცილებელია როგორც მენოპაუზის პერიოდში თვეში ერთხელ და ასევე თუ არის რეპროდუქტიულ პერიოდის ქალბატონებში, მაგალითად ციკლის მე-5-დან მე-10 დღემდე აუცილებელია თვითგასინჯვა. თუ რამე შეამჩნიე ცვლილებები როგორც ვიზუალურად, ასევე პალპაციის დროს, აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს, მამოლოგს, ან და ნუ თუ არის საშუალება, ან ოჯახის ექიმს, გინეკოლოგს, ენდოკრინოლოგს და პირველ რიგში რა თქმა უნდა მიმართოთ მამოლოგს. კითხვები შემოვიდა, უბრალოდ მე იმდენად ერთგვაროვანია ეს კითხვა, რომ სიმართლე გითხრათ და თან ძალიან სახასიათო, რომ გადავწყვიტე, თუ მშობლები არ მიწყენენ ყველა თქვენგან ის კითხვა, გავამთლიანო და ცალ-ცალკე არ შემოხვიდეთ ეთერში და დავსვამ ამ კითხვას, პირობას გაძლევთ. ანუ მშობელთა გარკვეული ნაწილი წუხს გარდატეხის ასახში, ანუ ეს რამდენიმე ოჯახის ისტორია, ამიტომ თავისუფლებას მივცევთ და განვაზოგადებ. როდესაც დაიწყო სქესობრივი მომწიფება, გოგონას აქვს ასიმეტრია სარძევე ჯირკვლის ზომასთან დაკავშირებით და მშობლები გამოთქვამენ წუხილს, რომ ბავშვი ხელავს ამის გამო და შესაბამისად ეს არის პრობლემა მშობლისთვისაც. არის თუ არა საშიში და მიანიშნებს თუ არა რაიმე პრობლემაზე? ბატონებო, ვითხარით? მე ვიტყვი ხოლმე, მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა შემიძლია დავამშვიდო, უმეტეს წილად ეს არ არის რაიმე პათოლოგიასთან დაკავშირებული, ეს არის ფიზიოლოგიური პროცესი. უმეტესწილად ასევე ეს ასიმეტრია თითქმის ბოლომდე აღმოიფხვრება, ბოლომდე როდესაც ყალიბდება სქესობრივად ორგანიზმი. თუმცა შეიძლება მას შემდეგაც დარჩეს ასიმეტრია და არც ეს არ არის საშიში, ერთადერთი მხოლოდ აქ ესთეტიური ეფექტი, რომლის გამოსწორებაც შეიძლება. ანუ ასიმეტრია და ონკოლოგიური რისკები ერთმანეთთან არ არის დაკავშირებული. ნაკლებად. რასაკვირველია, ნათია. ბიჭებში შეიძლება განვითარდეს მსგავსი პროცესი პუბერტატის ასაკში და ესეც აბსოლუტურად ნორმალურია და არანაირი პრობლემა თუ სხვა რაიმე პათოლოგია არ არსებობს. ესეც დრო სჭირდება და ეს დაალაგდება, არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. ანუ ვაკვირდებით და არ ვერებით, ხო კოლეგებო? პირველ რიგში ვაკვირდებით. დიახ, მოდით დავუკავშირდეთ რა კიმიშამ დაიწყო საუბარი აუცილებლად. დავსვამ იმ კითხვას, რომელიც აღელვებთ ქალბატონებს. ერთ-ერთი ფაქტორი, რომლის გამოც სკრინინგს თავს არიდებენ ქალები, არის ჯობს არ გავიგო. თუ მაქვს რაღაც პრობლემა, არ გავიგო, არ ვიცოდე. და თუ გაიგო, მე იწყება ფიქრი იმაზე, რომ უნდა დაიწყოს ქირურგიული ჩარევების კასკადი, რომელიც ყველაზე ძიმეთ აღსაქმელია ხოლმე ხშირ შემთხვევაში, მაშინ როდესაც ეს ეხება ქალის სხეულის ბუნებრივ ფორმებს, ქალის ესთეტიკას და აღარაფერს ამბობ ფუნქციაზე. როგორც წესი, ქალებს ხშირ შემთხვევაში აქვთ ხოლმე გარკვეული ტვირთი ამ ჭრილში. როგორ იქცევიან ონკოქირურგები? მაშინათ ვიღებენ გადაწყვეტილებას, როდესაც ვთქვათ სარძევე ჯირკვლის ონკოლოგიის დიაგნოზი ისმება ქირურგიულ ჩარევასთან დაკავშირებით, თუ ასეთ გადაწყვეტილებას აქვს თავისი წინაპირობები და მასშტაბსაც აქვს თავისი წინაპირობა? რა თქმა უნდა, გადაწყვეტილებას აქვს წინაპირობები. ონკოქირურგი თანამედროვე მედიცინაში, ნორმალურ მედიცინაში არასოდეს არ იღებს დამოუკიდებლად ჩარევის გადაწყვეტილებას. ყოველთვის ეს გადაწყვეტილება მიიღება კონსილიუმის, ანუ ექიმთა ჯგუფის მიერ და ის ექიმთა ჯგუფი განაპირობებს ზუსტად მკურნალობის ტაქტიკასაც, თანმიმდევრობასაც, ოპერაციის მასშტაბსაც და ასე შემდეგ. დღევანდელი უმთავრესი ამოსავალი პოსტულატი ონკოქირურგიაში არის უმთავრეს, კიდევ ვიმეორებ, ის, რომ სიცოცხლის ხარისხი არ უნდა დაზიანდეს, ანუ უნდა დაზიანდეს მცირედ, მაქსიმალურად უნდა შევინარჩუნოთ სიცოცხლის ხარისხი. რაც მიიღწევა იმით, რომ მაქსიმალურად ვამცირებთ ოპერაციების მასშტაბს. რა თქმა უნდა, ეს არ არის მარტო ოპერაციების მასშტაბის შემცირების სურვილი, ეს არის იმისი შედეგი, რომ არსებობს დღეს ძალიან ბევრი
tehnica romelic gvadzlavs amis sashvalebas. Anu individualure tsalkeul shemtkhovshi gasqvebuli midgoma, kho masi? Tuki onkologiis garijrars, rodesats itsqeboda operatsiuli mkurnalobebis, aso vtkat mashtabebis da formebis shemotavazeba, iqo zalyan mashtaburi operatsiebi, iqo zalyan damamakhinjebeli da zalyan tramvirebadi operatsiebi, invalidizatsias itsqebda es ukhshirasat. Amastan mimartebashi Trota გამავლობაში ოპერაციების მასშტაბი სულ უფრო მეტად მცირდებოდა და მცირდებოდა და დღეს ჩვენ შეგვიძლია ვთქვა რომ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ მინიმალურად ჩავერიოთ ქირურგები. Რა თქმა უნდა, დღესაც ქირურგია ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი კურნალობის მეთოდი და ერთ-ერთი უმთავრესი ბრძოლის იარაღი, თუმცა ის მასშტაბი რომელიც დღეს გამოიყენება რადიკალურად განსხვავდება ადრე არსებული მასშტაბებისგან და შემიძლია ვთქვა რომ დამამახინჯებელი ოპერაციები ფაქტობრივად აღარ არსებობს. Invalidizaciis gaumtsovi operatsiebi faktorat agar arsebobs. Da amave dros arsebobs zalyan kargi tekhnikebi estetiuri tvalsazrisit rekonstruktsiuli operatsiebis sakhit, romelits gvazlebs imis sashvalebas, rom uketesi shedegi miwigot operatsiis shemdgom, vidre iqo operatsiamde. Akedan gamomdine, nu sheshindebat khirurgebis chven aravart sashishebi, irikit chven zrunovt imisatvis, rom iqos khalbatoni upro lamazi, upro jamtseli da upro bedenieri. Akedan gamomdinare upro psihologii urate, supra stabilurile, supra tweetajerebuli, dat cum am unda. Budiți mă apropo supa suhot, cu de pauză de dihanie, dilam și de bisa gismet. Dilam și de bisa calvat în omari. Aseti și de cuama. Dia. Tot medi samedi, în gavi kete operația, ca și ulupnot, ucana ketel de ihop oligi romoși samuta, este ui, este simuli ucredebe. Am șemdeg, Și შესაძლოა ვთქვათ ეს ორი დაავადება ერთად განვითარდეს, მაგრამ განსაკუთრებულ ტესტირებას როგორც წესი შთამომავლები ამ შემთხვევაში არ საჭიროებენ. Მოდით გავაგრძელოთ თემა, რომელიც გულისხმობს ყველაზე ხშირად დასმულ შეკითხვებს და რომელიც გულისხმობს ყველაზე მტკივნეულ თემებს. Მე დაუბრუნდები ირაკლის, იმიტომ რომ მინდოდა რომ მას დაესრულებინა თავისი აზრი, მაგალითად ბუნებრივ კვებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ კიბოსინარე მდგომარეობები, იგივე ონკოლოგიური დიაგნოზი, რომელიც მკაფიოდ არის უკვე დადასტურებული სხვადასხვა კვლევებით, შესაბამისი მკურნალობა ჩატარდა. Ცვლის სარძევეჯირკვლის ფუნქციას, ქალს უკარგავს იმის შესაძლებლობას, რომ ან ბუნებრივად გამოყვებას ბავშვი. Აი ეს კითხვა აქვს ძალიან ბევრ ქალბატონს რეპროდუქციული ასაკი. Ესე იგი, რაც შეიძლება ბუნებრივ კვებას, თუ ონკოლოგიური დაავადება, ესე იგი, იმის შემდგომ რაც გადაიტანა, ხო? დიახ, დიახ. Ან აქვს კიბოსინარე მდგომარეობა, რომელიც მხოლოდ ზედამხედველობას მოითხოვს და არ არის აქტიური ჩარევის ობიექტი. Როგორც კიბოსინარე მდგომარეობა, ასევე კიბოს შემთხვევაში თუ ის არის განკურნებული, არანაირი უკუჩვენება არ არსებობს ზუსტი კვების მხრივ, ამიტომ შესაძლებელია როგორც კიბოსინარე დაავადების შემთხვევაში, თუნდაც რო იყოს ქირურგული ჩარევის შემდგომ თუ არის ორგანო შემორჩენილი ოპერაციები და თუ არის შესაძლებლობა, აბსოლუტურად უკუჩვენება არ არის ზუსტი კვება. Ანუ დაბრკოლებას ეს არ ქვია. Კვებას არ იწვევს. თუმცა არსებობს, რა თქმა უნდა იყოს გარკვეული პერიოდი გასული, უნდა იყოს განკურნებული და რა თქმა უნდა თქვენი ექიმის მეთვალყურების ქვეშ უნდა იყოთ, შეიძლება დაჭირდეს რამე დამატებითი გამოკვლევა იმისთვის, რომ ან დაორსულდეს კალბატონი, ან და მერე ორსულობის მერე ზუსტი კვება. Რომ ამბობენ, მაგალითად ქალები გვეკითხებიან, რომ ამბობენ ბუნებრივი კვება ძალიან ბევრ პრობლემას, მათ შორის ონკოლოგიურ პრობლემებს თავიდან აგვაცილებს, ან
კიბოსწინარე მდგომარეობების დროს ბუნებრივი კვება კიბოს ჩამოყალიბებისგან დაგვიცავს. Მე ზუსტად ისევ სამკითხოს როგორც მაყურებელი. Ეს არის თუ არა სიმართლე, რეალობა შეესაბამება თუ არა. Ანუ ბუნებრივი კვება ლაქტაცია არის, თქვათ ონკოლოგიური რისკის შემამცირებელი. Რა თქმა უნდა, ბუნებრივი კვება არის ბუნებრივი კვების დადებითი ფაქტორი დადასტურებულია და აუცილებელია და ну, ძალიან ბევრ ფუნქციებს ქალბატონებში დადებითად ახასიათებს, მაგრამ არან ის რისკი, როგორც არის ბუნებრივი კვებასთან დაკავშირებით და ჩვეულებრივი რისკები, რაც არსებობს იმისთვის, რომ ну, ჩამოყალიბდეს ძუძუს კიბო, აბსოლუტურად ერთმანეთია, ერთნაირია. Ანუ ბუნებრივი კვება თავიდან არ აგვაცილებს ონკოლოგიურ რისკებს. Თლათ ეს არ არის, მე ჩავერთვები. Bunebrivi cueva, acmenis, pons, romlis, drosac, is, factore, biroblebic, auzilebeli, atundas geneticuri, mutacie, bisarseba, bisem, trovașiro, ce am calibdes, tavateba. Ai, es, factore, ar calibdeba, an, uprodznelat calibdeba, rodesa, cari bunebrivi cueva. Ia, sarganțrobis, miuhedava. Miuhedava. Dacă te-am gama bine, bunebrivi cueva, calculul sudat, mai înțaris, prevenția, emisarul, ar ce am calibdes. Ce să vă misi da avate? Natia sunt de ochit, horo, de sat, ce șulos no baze bune, vreau că bazez sau bro. Erte timp, colazem tkiv neuri sa githia, ertim hrif, oncologiuri probleme, bi reproducțiul, asa kis kalepsi, rodesat triana dițuleva, mati, chorebis, esi dahši, șem tkhevași, chorebis, mimar, tamuki de bule, pa kegmebi, da, asa șem tek, da, meorem hrif, risk ebi romeli, cei zleva, mati, taina, hon, oncologiuri da avate, და შვილოსნობას შორის კავშირის გააზრების თვალსაზრისით. Შეიძლება შვილოსნობისათვის ტვირთი აღმოჩნდეს ონკოლოგიური პრობლემა და კიდევ ერთი კითხვა, რომელიც საჩოთიროა რეალურად ეს კითხვა, იმიტომ რომ პროფესიულ წრეებშიც ძალიან დიდი დისკუსია მიმდინარეობს და შეთანხმება ცალსახა პოზიცია ამაზე არ არსებობს, მაგრამ რა კი მე კითხეს ქალბატონებმა, მე ეს კითხვა უნდა დავსვა აუცილებლად. Საქმე ეხება შვილოსნობის დაძლევისთვის სხვადასხვა მეთოდის გამოყენებას, რამდენად უსაფრთხოა ეს ქალებისთვის და ზრდის თუ არა ონკოლოგიური დაავადებების რისკს. Ძალიან კარგი. Ანუ ორი მხარეა თქვენ შემთხვევაში. Ძალიან კარგი შეკითხვა და ძალიან რელევანტური. Იმიტომ რომ ეს ჩვენთვისაც პრობლემატურია, ზოგადად ნებისმიერი რეპროდუქციული ასაკის ქალბატონი იქნება თუ მამაკაცი იქნება, როდესაც ჩვენ მოგმართავს რეპროდუქციულ ასაკში, ჩვენ ყველას აუცილებლად ვესაუბრებით შვილოსნობის საკითხზე. Და ვეკითხებით, რამდენი შვილი ყავს, უნდა თუ არა შვილოსნობა და ასე შემდეგ. Ძუძუს კიბო ცოტა სპეციფიურია ამ თვალსაზრისით, იმდენად რამდენადაც ეს არის ჰორმონ დამოკიდებული სიმსივნე. Ანუ ეს არის ის სიმსივნე, რომელიც ჰორმონების ზეგავლენის ქვეშ შეიძლება, ანუ მოიაზრება, რომ შეიძლება დაპროგრესირდეს. Და საკითხი, ანუ ფერტილობის შენარჩუნების ძალიან მრავალწახნაგოვანია ამ შემთხვევაში. Რა საკვირველია, ყველას ვთავაზობთ და ვურჩევთ რეპროდუქტოლოგის კონსულტაციას, მაგრამ აქ ბევრი საკითხია გასათვალისწინებელი. Უპირველეს ყოვლისა, ასაკი ჩვენი პაციენტის. Თუ ქალბატონი არის ძალიან ახალგაზრდა, სადღაც აი 25-დან 30-35 წლამდე ასაკის, მასთან ფერტილობის შენარჩუნების თვალსაზრისით რაღაც ინტერვენციების დაწყება პრინციპში დაახლოებით 40% წარმატების შანსი აქვს. Შესაბამისად, აქ რისკი ალბათ ღირს, მაგრამ აქაც ბევრი რამეა გასათვალისწინებელი. Რა ფუნქციო მდგომარეობაშია მისი საკვარცხი ამ მომენტში? Თუ ეს არის ისეთი ფუნქციურად შენარჩუნებული საკვარცხე, რომელიც მალე მოგცემს საშუალებას, მარტივად მივიღებთ და არ დასჭირდება ბევრი სტიმულაცია, არ დასჭირდება ხანგრძლივი სტიმულაცია, ამ შემთხვევაში ალბათ ღირს ამაზე ფიქრი. Ასევე მნიშვნელობა აქვს, რამდენად გავრცელებულია დაავადება, იმიტომ რომ სტიმულაციასაც გარკვეული დრო სჭირდება, ამიტომ ეს არის პრობლემა, ცოტათი გადავადდება ხოლმე მკურნალობის დაწყების პროცესი. Თუ ადრეულია სტადია, რა საკვირველია, ამის საშუალება გვაქვს. Თუ ცოტა გავრცელებულია დაავადება, აქ უკვე ცოტა შეზღუდ, აქ უკვე საუბრობთ და წონით რისკებს და სარგებელს. Აი ეს საკითხები ძალიან მნიშვნელოვანია, აი თვით ბევრი რამეა დამოკიდებული ასაკზე. 35 წლის ასაკის შემდგომ წარმატებული ფერტილობის პროცენტულობა კლებულობს, ანუ ეს არის დაახლოებით 30%, და 40 წლის შემდგომ ითვლება, რომ ალბათ უფრო არ ღირს.
Albat o poartă. Dar ce nu e pacientul care s-a obosit cu didesimnișnul obagdam, esmisiga de scoatileba, macram, ce nu e valde buleba, ce nu e orat, mi-a dat informația, rat șeizileba, orat ganvumart, otras, analize, scola peria asociilebule. Rat ce e, ba stimulația, s-a amazat, mi-a dat concret o. Adres stimulația, ce tot s-a guarit, drezul cu da ihoța, da stimulația, sa-i arg stimulația, șeid, nu tu, rasa corvelia, sa-i cuat schemi sa șoleba, sidzleba, celien didi druar și ceva, sidzleba, urcuirea și smoestro, da stimulații, protocole, psi cu așa sulia, aromatația, inhibitorebi, romlebiți, am riskeps, estrogenului, stimulații, riskeps, ce-o stabla. Și să bam se-at, moia zrebaro, eseti, hanmucle, stimulație, princip și arg, mistalien did riskeps, amitom, im calbatone, psi romoltați. Potențiurat, amis, magali șansia, ce n-au ținut pe care mi-a filat pentru o pisacet. Ma urebeli regavst, cointana, șegit, hobat, o nevada, modit mus minutilam și dobi sa gismet. Dilam și dobi. Dilam și dobi. Cavali smad, ne ori șegit hvamak. Dilveli aseti șegit hvari. Odit listing, cavadam magada, anam operațiam fibrom miomat, am o clasie, asta și usno. Dar screening, sikete sum, s-a zevat circulatan dacă am și revit, da, abat de drua, gasul, da, am de nata și și ea, este șem domșii, m-am dus, e bostan dacă am și revit, am hnis canalul bașii, ara pe problema ara. Meore și echipa? Proci, Elia. Meore echipa, se timaxa, rote se ața, calbat on mabzana, roahunate sau bastan dacă am și revit. Tu simți probleme. Dar are azi, tu, ahmonate sau visă, dar ușa să urmăți să așa și dar mă când ați zis simți ne, misma, uahlus, ma ți scris nate sau ma dedic mâhrita, ați scris adre gaike, toți screeningi, ro atitlit adre, screeningul luat, upe amotmus tavisi test markerebi. Madloba, anu aristoara este martal. Gibata, nu modit, vă pasuhot aristoara. Nu urește că tu dai sapne. Cargi. Devri că tu ai, da, mi-am dat drutsot, da, mi-am dat. Da, da, nu mă colebi, că nebida concretul. SG, tu unde dai sapne, tu ara screening, da, și mulțumim, ba, upro adreulat. Tu guacu sta da sture puli, concretul, genetic ori mutație, mașini au țile blat, ce nu dai sapne, screening, ara, că gmi urat hormoții, ce se asac și recorțesi treba, ara. Unda David scot beurea tădre. Uită hotitulis asac. Ida unda David scos calbatonma romul sata. Acum mi-am cuidrole mutația de dasture boli. Mamă doctansia. Rulie șeitile băieșari cu screeninguri mamografia. Am asac și mamografia mai înstă mai înse pecturi arăris. Magre mamă doctansia rulie. Ultrabgeriti cu levit controli. Asa vei casinjut controli. Unda David scos beurea a hal gazrta asac și. Ogand es imșem trevași. Tu masă acum dasture boli es mutație. Te rog urtun cu chirurgie sună vătro. Imșem trevași modit operire boli. Ano operația chatare boli. Fibromiomis diagnozis camota. Gasule, oțițelia. Gasule. Gasule, oțițelia. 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 Gasule, da, mă unde da gisvat maqureblis shegitva, romelic ukavshirdeba naoperatsiev sardzeve jirkvas, anu randomnat shemaperxebeli sheizleba iqos isi bunebri ukvebaze, anu naoperatsievi, anu gasagebia, rodesats chven chavatarit kurnaloba, magram naoperatsievi da meore kitva, sakmarisia tu ara onkologiuri problema, rodesats aris dakavshirebuli sardzeve jirkvlis kibostan kavshirshi, sakmarisia tu ara mkhol chirurgiuri care va zogir ce am trebuit și mai înțe. Tu ovul tu sau ți le belias, hivuri de chimioterapie, albat a nebicit hulope. Caut să vă mă să spasus, oncologia și ares sami mimertul leva, rocus tu când tu uite, ares anori mimertul leva, localuri da generalizărul lui Tuhat, la mine au revariante, ar trebui să ares la parache, chirurgul în curna lobază, medicamentul în curna lobază, deci chimioterapie. Sărzăvăjit cu lisim simnevi, sărzăvăjit cu liskibu, ar izu statis dava de bărbat, deci ați gamul ikeneba, sami mimertul leba. Ama tu im stadiaze, ese tu is mimertul leba, gamul ikeneba, schoada schoa nairat, schoada schoa hanmim de urobit, dar ați schoada zem tavariari, schoada schoa ciar maștabilit. Magra miserum, holot chirurgiului, operația, ico, sakmarisis, tuzuskibu, șem tuhovași, ese triamevi, arhteba, marto tuzuskibu, chirurgiului, operația, araris, sakmarisis.